BMG საქართველოში ტურისტული პოტენციალის გასავითარებლად და ამჯერად სამეგრელოში მეტის აღმოსაჩენად პროექტი ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს და ზრდა-ს საქართველოს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციისა და სამეგრელო-ზემო სვანეთის სამხარეო ადმინისტრაციის ინიციატივით განხორციელდა. უცნობის სამეგრელოს გაცნობა ახლა დისტანციურად საქმიანი სტუდიიდან მოგვიწევს და გიდობას მაიას და სტუმრები გაგვიწევენ. მაია, მოგესალმები შენ და მივესალმები შენ სტუმრებს. მოგესალმები ანა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. დღევანდელი ჩვენი თემა არის ტურიზმის სამეგრელოში. სწორედ ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის და ზრდა პროექტის მიერ ჩატარდა ძალიან საინტერესო, ასე ვთქვათ, ინიციატივა ვიტყოდი და აქტივობა, რომელიც ემსახურება სამეგრელოს რეგიონის პოპულარიზაციას და ასევე უცნობი ადგილების აღმოჩენას. მოგესალმებით, დიდი მადლობა დღეს სტუდიაში სტუმრობისთვის. პირველ რიგში გიორგი, მინდა კითხო, რატომ სამეგრელო და რას ემსახურებოდა კონკრეტულად ეს პროექტი და ინიციატივა? ზოგადად სამეგრელო გახლავთ ჩვენი ქვეყნის ერთ-ერთი ყველაზე მდიდარი მხარე, როგორც კულტურული ძეგლებით, ასევე ბუნების ძეგლებით, განსაკუთრებული სამზარეულოთი და ღვინოთი და რა თქმა უნდა, განსაკუთრებული სტუმართმასპინძლობით. შესაბამისად, ჩვენ მუდმივად მუშაობთ, რომ სამეგრელოში განვითარდეს ტურისტული ინფრასტრუქტურა, ტურისტული სერვისები. სხვათა შორის პროექტი გაიცანი საქართველოს პირველი ტური სწორედ სამეგრელოში ჩატარდა 3 წლის წინ და ჩვენ მაგალითად მარტვილის კანიონში თვალნათლივ დავინახეთ ის პროგრესი, რომელიც განიცადა ამ ტურისტულმა ობიექტმა, არა მარტო ვიზიტორების დისკუთხით, არამედ იმ ინფრასტრუქტურის, იმ ახალი სერვისების დამატების, ახალი პროდუქტების დამატების მიმართულებით. თქვენ ჩაყვანილი ყავთ, როგორც ვიცი, მეტის წარმომადგენლები, ესენი ქართული მეტის წარმომადგენლები თუ საერთაშორისო მეტის ქართული მეტის წარმომადგენლები, პროექტი გაიცანი საქართველოს. მათთვისაც იყო ახალი ადგილები. რა თქმა უნდა. ანუ რეალურად აღმოაჩინეს უცნობი სამეგრელო. კეთი, თქვენ არაერთი აქტივობა ჩაგიტარებიათ სამეგრელოში, კონკრეტულად ამ რეგიონში ტურისტული პროექტების მიმართულებით. როგორ მოხდა თქვენი ძალების გაერთიანება? მოგახსენებთ, ჩვენი პროექტი უკვე 2 წელია მუშაობს ტურიზმის მიმართულებით და არაერთი პროექტი განხორციელებია ერთად ტურიზმის ადმინისტრაციასთან ერთად. მათ შორის ეს პროექტი, როდესაც უკვე გავიგეთ, რომ ტურიზმის ადმინისტრაციას ჰქონდა ეს მიმართულება გაიცანი საქართველოს ჟურნალისტებისთვის, მედიატორები, ჩვენ რეალურად ჩვენი მიმართულება ერთ-ერთი ტურიზმის სექტორში არის ახალი პროდუქტების განვითარება, ახალი ტურისტული ატრაქციების აღმოჩენა, ზუსტად ისეთ რეგიონებში, სადაც ძალიან დიდია პოტენციალი და მათ შორის სამეგრელოში და გავაერთიანეთ ეს რესურსები იმისთვის, რომ უფრო ეფექტური ყოფილიყავით, დავგვეგმეთ ერთად ეს ტური, სამდღიანი ტური. მის მიხედვით მოხდა მაგალითად ლოკაციების არჩევა. იცით რა, ლოკაციები აირჩა ზუსტად იმის მიხედვით, რამდენად ცნობადი არის ადგილები, ის ადგილები შეერჩა, რომლებიც არის უკვე გავრცელებული და ესე ვთქვათ, ტურისტების დიდი რაოდენობა უკვე იქ ჩადიან, ნაკლებად მონახულება და რა თქმა უნდა, ეს იყო ძირითადი აქცენტი, რომ უფრო მეტად პოპულარიზაცია მოხდეს ისეთი ადგილების, ისეთი ტურისტული ადგილების, რომლებიც ჯერ ნაკლებად ცნობილია, მაგრამ ძალიან კარგად შეიძლება ტური მოეწყოს, ისე აიწყოს ერთად ტური ცნობილი და დაუშვათ ნაკლებად ცნობილი ადგილების, რომელიც უკვე ქმნის 2-3 დღიან კარგ პაკეტს შესათავაზებლად უკვე ტურისტებისთვის, რა ძალიან საინტერესოა დიდ რეგიონისთვისაც იმ კუთხით, რაც გიორგი მახსენა. გიორგი, თქვენ 3 წელია მე მგონი გაიცანი საქართველოს პროექტის ინიციატორი ხართ და რეალურად ყოფილა თუ არა რაიმე გამოხმაურება ან შედეგების გაზომვა შიდა ბაზარზე, იმიტომ რომ როგორც ხვდები, უფრო შიდა ტურიზმის წასახალისებლად არის ეს პროექტი. რა თქმა უნდა, გარდა იმისა, რომ ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია ძალიან აქტიურად მუშაობს, რომ შემოიყვანოს ტურისტები საქართველოში უცხოეთიდან, გაზარდოს ასევე ცნობადობა სხვადასხვა მიმართულებით, ძალიან მნიშვნელოვანია შიდა ტურიზმის განვითარებაც. რამოდენიმე მიზეზის გამო, მათ შორის სუფთა ეკონომიკური მიზეზებითაც ადამიანები ფულს ხარჯავენ საქართველოში და თანხა არ გადის უცხოეთში და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ეს თანხა ხმარდება ტურისტული ობიექტების განვითარებას. და ეს ტურისტული ობიექტების შემდეგ უკვე როგორც მოემსახურებიან, როგორც ადგილობრივ, ასევე უცხოელ ტურისტებს. არის თუ რა ხელმისაწვდომი სამეგრელოში და ტურისტებისთვის? რა თქმა უნდა. შევადებთ იგივე აჭარას. ხელმისაწვდომია და ამავდროულად უკვე არის წარმატებული მოდელები, ეგრეთ წოდებული success story-ები, თუ როგორ ვითარდება სხვადასხვა სასტუმროები, თუნდაც მარტვილში, სადაც ჩვენ მოვინახულოთ ერთ-ერთი სასტუმრო. ჩვენთვისაც აღმოჩენა იყო, რომ ეს სასტუმრო 11 თვის განმავლობაში ძალიან აქტიურად არის დატვირთული და მხოლოდ ერთი არასეზონზე და ერთი თვე აქვს მხოლოდ შედარებით ნაკლები დატვირთულობა და იგივე ამ სასტუმროს მეპატრონები უკვე მეორე სასტუმროს აშენებენ მარტვილში. ასე რომ მე მინდა თქვა და აღვნიშნო კიდევ ერთხელ, რომ დღეს ტურიზმი იმდენად მზარდია, როგორც უცხოელი ტურისტების
ნაკადების თვალსაზრისით, ასევე შიდა ტურისტული ნაკადების თვალსაზრისით, რომ ჯერ კიდევ ძალიან საინტერესოა ტურიზმის სექტორი ინვესტიციებისათვის და ბოლოს კიდე მინდა აღვნიშნოთ პატარა ანონსი გავაკეთო ექსკლუზიური. დღეს 11 საათზე ჩვენ გვექნება სტატისტიკური ინფორმაციის შედეგები ივნისისთვის. მხოლოდ ერთ პარამეტრს ვიტყვი, რომ არ დაკარგოს აზრი პრეს-კონფერენციამ 20%-ზე მეტია ივნისის თვეში ტურისტული ვიზიტების ნამატი წინა წლის ივნისთან შედარებით. და ასევე მინდა მადლობა გადაუხადო ამერიკის შეერთებული შტატების განვითარების სააგენტოს, რომელიც წარმოდგენილია ამ შემთხვევაში პროექტის ზრდით. როგორც მე მაქვს ინფორმაცია, მათ შარშან დაიწყეს ტურიზმის სექტორში მოღვაწეობა და ჩვენ ძალიან გაგვახარა ინფორმაციამ, რომ იმდენად წარმატებული აღმოჩნდა თვითონ ორგანიზაციისთვის ტურიზმის სფერო, რომ წელს არა მარტო აგრძელებენ, არამედ გაორმაგებული. ჩვენც როგორც ცნობილია, არა მარტო სამეგრელოში, არამედ სამცხე-ჯავახეთში. კი, სამეგრელო ერთ-ერთი რეგიონია, სადაც ჩვენ მუშაობთ, არის ასევე სამცხე-ჯავახეთი, რომელშიც აქტიურად მუშაობთ ასევე და ახალი მიმართულება გვაქვს კახეთის მხარეს მხოლოდ ახმეტის მუნიციპალიტეტი, რომელიც მოიცავს პანკისის ხეობას მთლიანად და თუშეთს ასევე, სადაც იქაც ასევე უსაზღროა პოტენციალი და გამოვეხმაურები მეც დავამატებ გიორგის ნათქვამს ზუსტად როგორ ვზომავთ ზუსტად იმ წარმატებას, რასაც ვაკეთებთ დაუშვათ და რამდენად იზრდება ტურისტების ნაკადი, თუნდაც კანიონში, სადაც ვიყავით ჩვენ შარშან, პირველი ტურები ესეთი ტურისტული სააგენტოებისთვის ჩვენ დავიწყეთ მოწყობა ესეთი შარშან და ზუსტად იმის შედეგმა აჩვენა, რომ 40%-ით გაიზარდა მარტო კანიონზე ვიზიტორების რაოდენობა. რამაც რეალურად ინცენტივიც მისცა, ესე ვთქვათ, კანიონს, რომ ახალი სერვისები დაამატონ, ახალი პროდუქტები შეიტანონ, იქ შესთავაზონ უკვე ტურისტებს. ზუსტად ამისთვის პრინციპში ვითარდება. კი, ნამდვილად და ეს უკვე ძალიან საგრძნობად იქნება. ჩვენ კონკრეტულად დავასახელოთ დაივინგის სერვისი დაემატა სვახლახან და მარტვილის კანიონში ადამიანებს დამსვენებლებს შეუძლიათ ასევე დაივინგის სერვისი. კი, ამ მიმართულებითაც ჩვენ თანამშრომლობთ. ჩვენ მეცხოვრება კანიონში. კი, საერთაშორისო ფედერაცია ჩამოვიყვანეთ კანიონინგის კუთხით, ასევე ჯომარდობის სპეციალისტები ჩამოვლენ ჯომარდობის საერთაშორისო ფედერაციიდან, რომლებიც 14 სპეციალისტს გადაამზადებენ, რომლებიც იქნებიან ასე ვთქვათ ინსტრუქტორები შემდეგში და ისინი სხვებს გადაამზადებენ მომავალში და ეს უკვე განავითარებს უკვე ახალ მიმართულებებს და ახალ სერვისებს, რაც სათავგადასავლო ტურიზმი ესე ვთქვათ ძალიან პოპულარული ხდება. ისევ სამეგრელოზე რომ დავსვა კითხვა რეალურად არის თუ არა პოტენციალი კიდევ სხვა ლოკაციების განვითარების. ახლა ამჯერად ძირითადად მარტვილის გარშემო ვითარდება, თუმცა არის კიდევ სხვა ადგილებიც, მაგრამ როგორ ფიქრობთ, რომელი არის შემდეგი ეპიცენტრი განვითარების? ნაქალაქევი არის ძალიან დიდი პოტენციალის მქონე, უდიდესი ისტორია აქვს ამ ადგილს და ტურისტების რაოდენობა ამ ობიექტებს იზრდება, თუმცა მარტვილის კანიონისგან განსხვავებით დამატებითი ინფრასტრუქტურაა საჭირო იქ რომ შეიქმნას. ასევე არის ძალიან დიდარია სამეგრელოს რეგიონი და სხვადასხვა მუნიციპალიტეტების სხვადასხვა აქტივობისათვის, მათ შორის სათავგადასავლო ტურიზმისათვის. იქ არის ძალიან ბევრი მდინარე, ძალიან ბევრი ბუნების ძეგლი და სხვადასხვა სპორტული თუ სათავგადასავლო აქტივობისათვის ეს უკვე არის გამოყენებადი, თუმცა რა თქმა უნდა ინფრასტრუქტურის პროექტების განხორციელების შემდეგ როგორც პრაქტიკა აჩვენებს არა მარტო ჩვენთან, არამედ მსოფლიოს ნებისმიერ კუთხეში ტურისტების რაოდენობა ძალიან დიდი ნაბიჯებით შეიძლება გავზარდოთ, როგორც უცხოელების მხრიდან, ასევე შიდა ტურიზმის. დავამატებ ასევე წალენჯი ხადა სენაკის მხარესაც არის ისეთი ადგილები, საერთოდ აბსოლუტურად უცნობი იყო ჩვენთვისაც, მაშინ როდესაც ვადგენდით ამ ტურებს და ასევე დავამატებდი აგროტურიზმს, რომელიც ძალიან სწრაფად ისე ვითარდება, განსაკუთრებით მანდ სამეგრელოში, სადაც ადამიანები, რომლებიც სოფლის მეურნეობაში არიან ჩართული, ისინი რაღაცნაირად აი ამ ახალ სერვისებს აბავენ თავის სხვა დანარჩენ სერვისებს, რომლებიც უკვე აქვს დაუშვათ პატარა სასტუმრო, საოჯახო სასტუმრები, უკვე ეს უფრო კიდევ უფრო საინტერესო ხდის, საინტერესო გამოცდილებას თავაზობთ უკვე ტურისტებს, რომლებიც იქ ჩადიან. გარდა ამ ახალი ტურისტული პროდუქტებისა, დღეს ახსენე რომ 11 საათზე არის პრეს-კონფერენცია და ამბობენ რომ გარკვეული მეთოდოლოგიაც იცვლება სტატისტიკური დათვლის შესახებ. რა აქცენტად მიმართულებებს გამოყოფთ, ვიცი რომ დეტალებზე ვერ ისაუბრებთ, თუმცა თვითონ მეთოდოლოგიაზე შეგვიძლია უფრო მეტი ვისაუბროთ, რა თქმა უნდა, უბრალოდ მე შედეგებს ნაწილში არ მინდა აზრი დაკარგოს პრეს-კონფერენციამ და ერთ კომპონენტში ვთქვით, ძალიან პოზიტიური ინფორმაცია. შედეგების და უბრალოდ მეთოდოლოგიის ნაწილში ცვლილება გახლავთ ის, რომ ის ადამიანები, ვინც ხშირად მოგზაურობენ საქართველოში და მათთვის ჩვეული გარემოა საქართველო, ისინი გამოვაკელით ჩვენ ტურისტული ვიზიტების რაოდენობა
განმავლობაში. ასევე გამოვაკელით 16 წლამდე ასაკის ბავშვები ამ მონაცემებს და მარტივად რო ვთქვათ, უფრო მოქნილი და უფრო ზუსტი გავხადეთ ის სტატისტიკა, მეთოდოლოგია სოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის საერთაშორისო სტანდარტებით, მათ შორის სატელიტური ანგარიშები ახსენეთ თქვენ და ამ პროცესში ეს პროცესი დაახლოებით 2 წელი გრძელდებოდა, როდესაც ჩვენი მოწვევით სწორედ ეს ექსპერტები მოდიოდნენ საქართველოში. აქეთა მხრიდან პარტნიორები იყვნენ სტატისტიკის ეროვნული სამსახური, შინაგან საქმეთა სამინისტრო, ეროვნული ბანკი, ყველა ის უწყება, რომელიც მოიხმარს მეთოდოლოგიის სხვასთან ერთად როგორ შეიძლება შემდგომში მონიტორინგი შედეგების წინაწყლებთან შედარებით ან არა მარტო დღევანდელობიდან მოხდა ახალი მეთოდოლოგიის დანერგვა, ამ მეთოდოლოგიით დაკორექტირდა, კი, რა თქმა უნდა, დაკორექტირდა ეს ინფორმაცია. დიდი ცვლილებები ამით არ არის, უბრალოდ უფრო მოქნილი და უფრო ზუსტი გახდა. ადრე გვესმოდა ჩვენ, რა, მაგალითად, ტრაილერის ძღოლები რატო ითვლებიან საერთაშორისო მოგზაურებში და ასე შემდეგ. ამ მეთოდოლოგიამ საშუალება მოგცა, რომ ის ადამიანები, რომლებიც ან ჩაულ გარემოში მოგზაურობენ, ან უკვე საქართველოს რეზიდენტები არიან და ძერ კიდევ უცხოური პასპორტი აქვთ, მათ რა თქმა უნდა აღარ ჩავთვლით ჩვენ ტურისტული ვიზიტების რაოდენობაში. ძალიან საინტერესო კიდე ერთი კითხვა მაქვს ასევე სტატისტიკასთან დაკავშირებით 20%-მდე მეტი ზრდა ფიქსირდება ივნისში, თუმცა გარკვეულ ბაზრებთან მიმართებაში აიცვლება არის ირანი, არის მაგალითად რუსეთი, რომელიც ბუნებრივი იქიდან გამომდინარე რომ ჩემპიონატი ტარდება იქ და რამოდენიმე სასტუმრო ვიცი რომ რეალურად ბაზარზე არის სიტუაცია რომ დატვირთვის კოეფიციენტი შედარებით დაბალია. როგორ ფიქრობთ, რომელი ბაზრებმა გამოიწვია და რომელმა ბაზრებმა ჩაანაცვლა ეს კლება თქვენ გახსოვთ რომ ჩვენ ერთ-ერთი მთავარი ამოცანა იყო დივერსიფიკაცია ბაზრების, ახალი ბაზრების აღმოჩენა, იმიტომ რომ რომელიმე კონკრეტულ ბაზარზე შექმნილმა სიტუაციას არ ემოქმედა ტურისტების რაოდენობაზე მთლიანად ქვეყნის მიმართებაში. ირანის მიმართებაში გახლავთ მთავარი პრობლემა და მთავარი აქცენტი იმაზე რომ ინფლაცია, ორჯერ მეტია ინფლაცია დოლართან მიმართებაში და შესაბამისად მათ შეუმცირდათ ის საშუალებები, რომელთაც თუნდაც უნდა ემოგზაურათ და მათ შორის საქართველოშიც. რუსეთის მიმართებაში ძალიან მარტივია მიზეზი, მსოფლიო ჩემპიონატი ტარდება და ეს ადამიანები ხო არ ცალიათ მოგზაურობისთვის, თუმცა ამის გათვალისწინებითაც კი ორ უდიდეს ბაზარზე ვლაპარაკობთ ახლა ჩვენ, რომელიც მე-4, მე-5 ადგილებზე არიან საერთაშორისო მიუხედავად ამისა 20%-იანი მარტივია, რომლებმაც ჩაანაცვლა. ეს არის ევროკავშირის ქვეყნები, საიდანაც ჩვენ იმიტომ რომ პრიორიტეტულობა მივანიჭეთ, შეიძლება ითქვას რომ არაადეკვატურად მეტ თანხას ვხარჯავთ, არაპროპორციულად, უფრო სწორედ და იმისათვის რომ მოვიზიდოთ ეს ადამიანები და ეს არის იმ პროექტის ნაწილი, რომელთაც ჩვენ გვინდა მაღალხარჯვალოვანიანი ტურისტები მოვიზიდოთ საქართველოში. ეს ხდება როგორც გეოგრაფიული კუთხით, პირობითად ევროკავშირის ქვეყნები აპრიორში აღებული გვაქვს ამ მიმართულებით და ამავდროულად პროდუქტების კუთხით. ჩვენ ვიძახით რომ საქმიანი ტურიზმი, რომელიც მოიხმარს ძვირფას სასტუმროს და ძვირფას ინფრასტრუქტურას, უფრო მეტი მხარჯვალოვანიანია და ასევე ღვინის ტურიზმი, მიუხედავად იმისა, რომ ნიშურია, საკმაოდ ძვირადღირებული პროდუქტია და რა თქმა უნდა ბალნეოლოგია, ეს ადამიანები ერთის მხრივ უფრო დიდი ხნით ჩამოდიან და კმაყოფილების შემდეგ ისინი ბრუნდებიან მეორე წელსაც. ძალიან დიდი მადლობა. ქეთი, ბოლოს კითხა, ვიცი რომ ძალიან ერთ-ერთი თქვენი შემდეგი პროექტი ეხება სამცხე-ჯავახეთს, საკმაოდ საინტერესო პროექტია და სანამ დეტალურად გავიცნობთ, იქნება ესეც დავაანონსოთ. მოკლედ გეტყვით, ჯერ ამ თემაზე რისთვისაც დღეს ვართ აქ მოწვეული, ისეთივე ტური, როგორც გქონდა ჩვენ მედია ჟურნალისტებისთვის, ესეთივე იგეგმება უკვე სამცხე-ჯავახეთში და შემდეგ უკვე თუშეთში, ასე რომ ყველა ჟურნალისტს ვეპატიჟებით, რომ შემოგვიერთდნენ ამ ტურში. რაც შეეხება თვითონ ამ ახალ პროექტს, რომელიც დაგეგმილი გვაქვს ერთად ჩვენ ისევ ეს არის სამცხე-ჯავახეთის მიმართულებით ახალი წიგნი გამოვეცით ძველი მესხური რეცეპტების ნაკრები ესე ვთქვათ რომელიც პირველი იქნება ესეთი ახალი სტილით გამოცემა რომელიც შექმნეს იქაურმა ტურიზმში მოღვაწე ადამიანებმა რომელიც აერთიანებს რომელსაც აერთიანებს ჩვენი სამუშაო ჯგუფი მათ ძალიან აქტიურად იმუშავეს იმისთვის რომ ეს წიგნი შემდგარიყო ძალიან კარგმა ფოტოგრაფებმა დიზაინერებმა მე ვფიქრობ
ძალიან კარგი წიგნი გამოგვივა და ვფიქრობ კიდევ ერთხელ უფრო დიდ პოპულარიზაციას მოუტანს სამცხე-ჯავახეთის კუთხეს, კერძოდ გასტრონომიის კუთხით და უფრო ახალი კუთხით დავინახავთ გასტრონომიას ამ რეგიონის, რაც მე მგონი რომ ძალიან საინტერესო იქნება. მე პრინციპში ვიცნობ ადგილობრივ სამუშაო ჯგუფის წევრებს დარწმუნებული ძალიან წარმატებული პროექტი გამოვა და საინტერესო წარმატებულ ტურისტულ სეზონს გისურვებ. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის და მე ვემშვიდობები მაყურებელ შემდეგი ტურიზმის რუბრიკამდე.